ქრისტე მოვიდა ამ ქვეყანაზე რისთვის, რომ აღედგინა ადამიანის სრული და გამოეცხადებინა, სრული უფლებით გამოეცხადებინა ადამიანი უმაღლეს ღირებულებად. ადამიანისთვის მოხდა, ასე წერია, რომ ღმერთმა ისე შეიყვარა ადამიანი, რომ თავისი ძემის მისი სიცოცხლის გამოსასყიდად. ანუ ადამიანი ქრისტეს მიერ გამოცხადებულია როგორც უმაღლეს ღირებულებად და თანამედროვე ევროპული ცივილიზაცია რაც აკეთებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის პირველ რიგში ადამიანების ყოველმხრივ უფლებების დაცვა, რომ ადამიანის ნებისმიერ მდგომარეობა, ნებისმიერი სახით იყოს დაცული. ყოველ შემთხვევაში რამდენად ხდება და რამდენად აღსრულდება ეს, მაგრამ დეკლარირებულად ასეა. ამას არ შეიძლება ჩვენ უპირობოდ არ მივესალმოთ. ადამიანები არის სხვადასხვანაირი, უნდა ვაღიაროთ, უნდა მიხვდეთ, ყველაფერი სახარებაში არ დაიწერებოდა და ვერც დაიწერებოდა, არც უნდა დაწერილიყო, იმიტომ რომ ადამიანები არ არიან ჰომოგენური არსები. ზოგს თეთრიკანი აქვს, ზოგს ცისფერი თვალები აქვს, ზოგი ცაცია, ზოგი მაღალია, ზოგი დაბალია და ასე შემდეგ. განსხვავებები არსებობს და მადლობა ღმერთს, რომ ეს განსხვავებები არსებობს და ერთგვაროვანებები არ ვარ და ტირაჟირებული რაღაცა კოლონები არ ვართ, ხო? ამიტომ ის რომ ძირითადი დაპირისპირება რა არის? განსხვავებულთა მიუღებლობა. ზოგიერთი ჯგუფი მრავალრიცხოვანია, ზოგი მცირერიცხოვანია. უნდა ის რა არის ნეობრივი და რა არის სამართლებრივი, ცალკე საკითხია. ადამიანს იმდენი გონება და სულიერება და მჭრეტელობა უნდა ქონდეს, ნეობრივი და ბიოლოგიური სხვადასხვაობები განასხვავებს ერთმანეთისაგან და ადამიანი არ დაადანაშაულოს იმაში, რაც ბუნებითად არის მოცემული. და ის სწორედ ამაზე არის ლაპარაკი. ამიტომ გაჩნდა ეს ყველაფერი, რომ ჩვენ ყველა ადამიანმა არა მარტო თქვა უფლებადამცველ არასაზო სამოქალაქო და ყველამ უნდა დაიცვას ეს. ყველამ უნდა დაიცვათ ჩვენ, რომ ადამიანები მარტო არ დარჩენ, არ იყოს მარტო და არ იყოს ადამიანების სიძლიერე რა არის, რომ საზოგადოება არის ერთიანი, საზოგადოებაში არსებობს იმედი, არსებობს სიყვარული, არსებობს ის, რომ ადამიანი გამოუვლინდეს სრული ადამიანურობით. ადამიანი ადამიანად კულტურული თვალსაზრისით დაიბადება, ადამიანი და შეიქმნას. ადამიანი თავიდან ბოლომდე არის კულტურული არსება, ანუ ქმნადი არსება.